დავით, ჩვენ ვარ დიჯიტალისტის გუნდი ილია და ბეკა და ეს არის ჩვენი YouTube არხი. ამ არხზე ჩვენ შემოგთავაზებთ სპარტონების ნოუთბუქებისა და სხვა გაჯეტების მიმოხილვებს, გვექნება ძალიან საინტერესო პოდკასტები, შევეხები და გაგაცოთ მიმდინარე ტექნოლოგიურ სიახლეებსა და ტენდენციებს, ვისაუბრეთ ვიდეო თამაშებზე და ჩავატარებთ ძალიან მაგარ ტურნირებს. რა თქმა უნდა, YouTube არხზე განთავსდება მხოლოდ ვიდეო კონტენტი, ხოლო რაც შეეხება სტატიებსა და ბლოგ ჩანაწერებს, ისინი შეგიძლიათ იხილოთ ჩვენს ვებგვერდზე დიჯიტალის წერტილი G. პირველი ვიდეო ჩვენს არხზე გავაქვეყნება 21 იანვარს. მიმოვიხილავთ კომპანია Spiros Droids, R2D2-ს, ჩვენთვის საყვარელი ფირმა და ვარსკვლავური ომები. გამოიცადეთ ჩვენი არხი, გააქტიურეთ შეთხოვნების მიღების ფუნქცია, გაწევრიანდეთ ჩვენს Facebook ჯგუფში და ეწვიეთ ჩვენს ვებგვერდს. ლინკები ქვემოთ აღწერაშია. Nice.